მშვიდობის მოგესალმებით ყველასა. კიდევ ერთხელ უსმენთ არ დაიდარდოს ეთერში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. შეგიძლიათ გვისმინოთ, შეგიძლიათ გვიყუროთ და მოკლედ მოისმინოთ ახალი სიმღერები, რომელიც დღეს დაპრემიერდება ჩვენს გადაცემაში, ეს ყველაფერი თავისთავად ექსკლუზივის სახით. და რასთორია, ეს ლამაზად გემრიელად, უდარდელად, დარდიმანდულად გაატაროთ დღევანდელი საღამო ჭეშმარიტად ქართული სიმღერების ფონზე, ყველაზე რეიტინგულ და უდარდელ ტალღა რადიო არ დაიდარდოსთან ერთად. ახლა მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგი სტუმარი, მშვენიერი ქალბატონი, მომღერალი, რომელიც ყველას ძალიან გიყვართ, ქეთი ფარესაშვილი, რომელიც გვესტუმრა ახალი სიმღერით. მოგესალმები ქეთი, როგორ ხარ? გამარჯობა. მოდი ახლა გვითხარი, როგორ განწყობაზე ხარ, როგორ გაიარა აი ამ კოვიდმა შენთვის პირადად, როგორ გადალახე აი ეს თვეები და შემდეგ კი ვისაუბროთ აი იმ სიახლეებზე, რომლითაც გვესტუმრე და სხვათაშორის მინდა აღვნიშნო, დღეს ცოცხალი შესრულებაც გვექნება. ეს სიმღერა ყველამ ვიცით, ყველას გვიყვარს და ვფიქრობ ძალიან საინტერესო იქნება ლაივი ჩვენს გადაცემაში ამ სიმღერის და აქვე ახალი რუბრიკაც გვაქვს, ამაზე ცოტა მოგვიანებით. ისე სხვათაშორის აი ჩვენთან რომ მოდია სტუმრები, სამი კვირა რაც აღდგა ჩვენი გადაცემა და ბევრი ხელოვანი მომღერალი ადამიანი აღნიშნავს, რომ რაღაც მომენტში ეს დადებითიც კი იყო, ის რომ აი სახლში ჩავიკეტეთ და უფრო მეტი დრო მოგვეცა იმისა, რომ გვეფიქრა რაღაცა სიახლეებზე, სიმღერებზე და ასე შემდეგ. შენ შემთხვევაში როგორი იყო ეს? აი მე ხა ისედაც ვფიქრობდი, მაგრამ კიდე უფრო გაღრმავდა ეს ყველაფერი და საერთოდ მე ვფიქრობ, რომ ძალიან საჭირო იყო ეს რიფრეშინგი, რიბრენდინგი, ანუ განახლება, იმიტომ რომ ძალიან უკან სვას ვატყობდით, უბრალოდ ყველას წუწუნი მესმოდა, ანუ ხალხისგან, რომ აი გასაახლებელია, ის არ მოგწოს, ანუ რაღაცა უნდა დამთავრდეს და მე ვფიქრობ, რომ რაღაცა უნდა ახალი დაიწყოს, უფრო ბევრად, უფრო ხარისხიანი და უკეთესი და ამაზე უნდა გვეფიქრა და გვემუშავა. მე მუშაობდი, მანამდეც მუშაობდი და გაგრძელდა პირიქით, ამ დროს ოდნავ შეჩერდა, იმიტომ რაღაც რაღაცები რო არ მუშაობდა, მაგრამ გაიწელა ესე იგი, ანუ დროში და ეს სახლის დომა რამდენად მარტივი იყო შენთვის? არ არის პრობლემა, იმიტომ რომ მე მიყვარს, ანუ კითხვა სახლის დომაც მომწონს, ოჯახთან ძალიან კომფორტულად გრძნობ თავს და ასე ბევრი წავიკითხე. მე ხო ინგლისური სპეციალისტი ვარ, ჩემი სპეციალობა ეს, დავამთავრე უცხოენები თარგმნე წიგნი, ლალი მაროშკინას უთარგმნე თავის წიგნის პირველი ნაწილი. ესე იგი ნაყოფიერი აღმოჩნდა ეს წერილი. 1000 სტატია ვთარგმნე ინგლისურიდან, რუსულიდან და წავიკითხე. ესე იგი ნელ-ნელა ვწმუნდები, რომ მართლაც კარგი იყო ეს რაღაცა დაპაუზება. კარგი იყო, მაგრამ ბევრი რაღაცა ხა ნეგატივი რაღაცა არ გაღიზიანდეს ამაზე, იმიტომ რომ ბევრისთვისაც და ასევე ჩვენთვის ყველას ვეხება ხოლმე ხა სხვის სიცხვა, რომ სუდათ არის ძალიან ბევრი ადამიანი იყო ესე რაღაცა ისეთი დასასრულებიც ჰქონდათ. ძიმე და ამიტომ რა თქმა უნდა ეს ყველაზე მოქმედებს. ხა ეს როგორ უნდა ვთქვა, რომ თუმცა ხელოვანი ადამიანებისთვის რაღაც მომენტში ის რომ უფრო მეტი საფიქრალი მიეცათ მას. საფიქრალი მიეცა ყველას, კი. კი. ჯამსელობა უსურვოთ თავისთავად ყველას, მთელი მსოფლიო მასშტაბი და იმედი მაქვს ეს პრობლემა ზოგადად. ბევრი ხელოვანი დადეპრესიაა და მაგა ჩვენთვის იყო ეს აუცილებლად საჭირო იყო, მე ველოდებოდი რომ რაღაცა განახლება უნდა მოხდეს. აი უნდა თითქოს რაღაცა ეს სახლს რო ალაგებ და იქიდან გადიდ იმას რო აკეთებ ძალიან სერიოზულს, იქიდან ხო გამოგაქვს რაღაც ჭუჭყები და ცუდი რაღაცები და ეს გასუფთავს, ეს გასუფთა ახალი უნდა გააკეთებ კარგი და აი ხა ახალი ახალ სიმღერებს გულისხმობ რა იგეგმება შენ მხრი და გარდა იმისა რომ სიმღერაზე თავისთავად ვისაუბრებთ, რომელთაც გვესტუმრე, ეს სიმღერა როდის შეიქმნა და ვის ეკუთვნის, ანუ რა სიმღერაზეა საუბარი? ეს სიმღერა არის ანუ ქავერი, გადმოქართულებული არის, ეს არის დიდი Sharp Gamble Extended Rework Mod Re-edit Easy Money ქვია და ჩვენ გადავაკეთეთ. რა სახელწოდება აქვს? ხო, ესეც თვითონ რიმეიკია გაკეთებული, კიდე ორიგინალის სხვა არის და მოკლედ მეც კიდე სულ სხვანაირად გადავაკეთე, ანუ ჩემი ვერსიით ვიმღერე თავიდან ბოლომდე. ანუ ეს გიყვარს ეს სიმღერა და სწორედ ამიტომაც შეჩერე ამ სიმღერას. ძალიან ამგდებ
ვი და ხალხს მოსწონს ეს თი რაღაცე. და ლექსი ხო საზაფხულო ჰიტი გამოვიდა, ანუ ხო როგორც მეხუთე ენერგიულია და ისე პოზიტიურია. კი, კი და ფათაური აქვს ნახე სიყვარულის დროა ახლა და ეს სიყვარულზეა ნანაცინცაძე ჩვენ უნიჭიერეს და ირავს. გეთახმები, კი. მართლა გენიოს ადამიანს, რომელსაც საოცარ დიდ პატივს ვცემ, ძალიან მიყვარს, იშვიათად რო ესე ადამიანს პატივს ვცემდე, როგორც მე მას ვცემ. პატივს მომწონს და მიყვარს და მართლა საოცრება ქალია. თან ძალიან მალევე აგორებს. არ ვიცი, გამაგიჟა, მე მივედი უბრალოდ ამ სიმღერით, რომ აი ეს ამისგან არაფერი არ გამოვა მეთქი, მაგრამ რა ვიცი მეთქი, შენ კი რაღაც ეცი ხარ მეთქი და თაჭდა და იქვე, აი. იქვე ყველაფერი თუ რაღაც ხოცო. რიტმიო რაღაცა რა თავისი ის აქვს ხელწერა მას და რაღაცა ესეო დამიყავიო, შენ როგორ გინდა ესე გასაოგნებლად გააკეთე, აი მართლა მართლა ანუ ეს ყველაფერი ახლა შეიქმნა სიმღერა 2019 წლის ბოლოსკენ და ზამთრიდან და ეხა ცოტა ამან გაზაფხულმა გაგვიწელა ეს ამბავი. თუმცა ფიქრობ საზაფხულოდ ესეთი ცხელი ჰიტი გამოვა. ზუსტადაც ძალიან შესაფერისი დრო არის და ყველაფერი. და რომ სტუდიაში დამზადდა ქეთი და მარიკა კაცარავასთან არანჟირება და მისცატერა დაბალანსა. არანჟირება დათო ხუჩაძესთან და ბორის შხიანთან და ამარიკა კაცარავასთან ჩავწერა. ჩაწერა. გასაგებია. კარგი, სანამ ახალ სიმღერას მოვისმენდეთ, ცოცხალი შესრულება შევთავაზოთ ჩვენს რადიო მსმენელებს. ოქროყანის აღმართი სიმღერა, რომელიც ყველა ძალიან უყვარს, სიმღერა, რომელსაც დღემდე ითხოვს ჩვენი მსმენელი.